თუ ახლა ჩემი ხმა გესმის, ეს ფულის ენერგიის ნიშანია. დღეს შენი ენერგია იწყებს გაწმენდას და ფულის ნაკადების გაღებას. დაფიქრდი, რამდენჯერ გითქვამს, ფული არ მაქვს, მიჭირს. დღეიდან ეს სიტყვები წარსულს ჩაბარდება. გაიმეორეთ ჩემთან ერთად. ფული მოდის ჩემთან მარტივად, ლაღად და სწრაფად. ჩემი ხელები და საფულე მუდამ სავსეა. ვიღებ სიუხვეს და ბარაქას, ღიად და მადლიერებით. საიდან და როგორ მოვა თქვენთან ფული? ამას უკვე აღარ აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქვენ იქნებით ფულისთვის მაგნიტი. ეს პატარა შელოცვა მაქსიმალურად დაგეხმარებათ და შეძლებს გამოასწოროს თქვენი მდგომარეობა. ეს არის ზოგადი მანტრა პირადი რიტუალებისათვის ფინანსებზე, პირადში მომართეთ. და აი ასე იყოს. ყველა თქვენი ოცნება აგიხდეთ.